ცნობონქტიანი ევრო რეკომენდაციების შესრულების პროცესში მართვსაჯულების სისტემის რეფორმირების ფარგლებში ვეტინგის სისტემის ამოქმედების აუცილებლობას ხედავს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო. მათი განცხადებით მოსამართლეთა კეთილსინდისერების შემოწმების პროცესში გადამწყვეტი როლი საერთაშორისო ექსპერტებს უნდა მიენიჭოთ. ორგანიზაციის წევრებმა დღევანდელ პრესკონფერენციაზე მართვსაჯულების რეფორმის ფარგლებში განსახორციელებელ სხვა ხედვებზეც ისაუბრეს. ხელისუფლებამ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებთან და ევროკომისიის რეკომენდაციებთან შესაბამისობაში უნდა მოიყვანოს საერთო სასამართლოების შესახებ კანონი, რაც გულისხმობს მათ შორის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმირების საკითხსაც. ასევე უნდა შექმნას კეთილსინდისიერების შემოწმების მექანიზმი, რაც გულისხმობს ისეთი პირების კეთილსინდისიერების გადამოწმებას, რომლებიც არიან იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, არიან უზენაეს სასამართლოში, არიან ასევე სასამართლოების თავმჯდომარეები და ასევე კანდიდატები, რომლებსაც სურთ, რომ დაიკავონ მომავალში ესეთი თანამდებობები. არც ერთ შემთხვევაში აქ საუბარი არ არის რომელიმე ქვეყნის მაგალითზე აუცილებლად რომელიმე ფორმის გადმოღებაზე, აქ არის საუბარი იმაზე, რა ჭირდება საქართველოს.